Акция имартило батоно, хонахо, хоукур, мерашвашва. Арафер, уброд пирвали маршрут кайго, ромелис гаачерес. Пирвали маршрут кайго да шесабамс. Адиц, адиц, адиц. Илтан хасепар. Имотрав, имотрав. Гада гаатарец астрав. Кай, кай. Акция инциденти тамоикна. Ар. Ай, ак არიან, ак შეიძლება ინციდენტი ახლა თქვენ ხედავთ. აი, ჩვენ მოვიწყობთ იმას, რომ მე გამოსულიყო და რეაგირება მოეხდა იმ ყოველდღიურობაზე, რომელიც ბოლო დღეები რუსთავში ხდება, ანუ გაზრდის ტარიფებთან დაკავშირებით. იგი აქამდე შემოიფარგლებდა მხოლოდ სიტყვით და მოგვიწოდებდა, რომ არ გადაგვეხადა გაზრდილი ტარიფი, ხოლო ახლა ჩვენ თანხმობა შეიძლება კანონს არ უდო შეიძლება დაჯარებდეს. გადმოგიგულით. არ შეიძლება. აი, თქვენ ახლა გზას კეტავთ რა. ავედო